ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას რამდენიმე დღის წინ მხატვრული რეწვისა და დიზაინის თბილისის მე-4 საერთაშორისო სამიტის შესახებ დაანონსება მოხდა და ამ ღონისძიების სახელწოდებით ეთნოფესტი 2024 შესახებ ჩვენ ახლა შეგვიძლია ვრცელი ინფორმაცია მივიღოთ პროექტის დირექტორი ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი მაკა დვალიშვილია ხაზე მისგან შეგვიძლია გავიგოთ თუ როგორი მასშტაბისაა და ამჯერად როგორი იქნება ეს ღონისძიება რომელიც უკვე 2016 წლიდან იმართება საქართველოში გამარჯობა გესმით ჩვენი ხმა გამარჯობა ქალბატონო მაკა მოგესალმებით მოკლედ 24 რიცხვში მოხდა ეთნოფესტი 2024-ის გამოცხადება ხოლო თავად ღონისძიებები უკვე გამართება მოგვიანებით ხო ოქტომბერში რასთან არის ეს დაკავშირებული ახლა დაანონსება და შემდეგ უკვე შემოდგომას მისი ჩატარება ეს რო გამგვიმართოთ და შემდეგ უკვე ვისაუბროთ ამჯერად ხომ არაფრით განსხვავდება ეთნოფესტი წინა მორბედი ღონისძიებებისგან И батоно. თქვენ სწორად აღნიშნეთ, თავად ეთნოფესტი ეს არის მხატვრული რეწვის და დიზაინის თბილისის ამჯერად უკვე მე-5 საერთაშორისო სამიტი, თავყრილობა ეთნოფესტი 2024, რომელიც გამართება 11, 12 და 13 ოქტომბერს ექსპო ჯორჯიეს საგამოფენო სივრცეში. აქ მნიშვნელოვანია რომ კარგად აღნახოთ ეს რიცხვები, იმიტომ რომ ეს არის მართლა უნიკალური შესაძლებლობა. ეცის ოსტატებისთვის, დიზაინერებისთვის, ყველა დაინტერესებული საზოგადოებისთვის, რომ წარმოადგინონ თავიანთი პროდუქცია, უშუალოდ კონტაქტში შევიდნენ დამთვალიერებთან, ნახელებთან, ექსპერტებთან და ასე შემდეგ. და რატომ გამოვაცხადეთ ეგრე? ეს უკვე ესეთი მიღებული პრაქტიკა არის, ჩვენ ყოველთვის მინიმუმ 6 თვით ადრე ვაცხადებთ ამ ღონისძიებას, ვაანონსებთ ამ ღონისძიებას, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი გამოფენა, ან არ არის ჩვეულებრივი, ვთქვათ, ღონისძიება, ეს არის როგორც მე უკვე აღნიშნე სამიტი, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა სახის ღონისძიებებს და აუცილებელი არის, რომ თვითონ თავად მონაწილეებმა, გარდა იმისა, რომ დარეგისტრირდნენ, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, უკვე უშუალოდ კონტაქტში შევიდნენ ერთმანეთთან, ჩვენი მიზანი არის, რომ ერთი ეთნოფესტიდან მეორე ეთნოფესტამდე იყოს რაღაცნაირი ნახტომი თავისი პროდუქციის წარმოდგენისა, რომ ისინი მოემზადონ ამისათვის და რა თქმა უნდა ჩვენც მოგვეცეს შესაძლებლობა, რომ თქვათ ის განაცხადები, რომლებიც შემოვა, აქ უნდა მოხდეს იმათი გადარჩევა, ანუ ეს ნამუშევრები უნდა შეესატყვისებოდეს სწორედ იმ მოთხოვნებს, რა მოთხოვნებიც არის აი ამ მონაწილეობის პირობებში და გარდა ამ ყველაფრის, ანუ ორი მიმართულებით მიმდინარეობს ესე თქვა გადარჩევა, რაც დროს მოითხოვს. ერთი არის თავად მონაწილეების გადარჩევა და თქვა იმათთვის ესე თქვა როგორც პლატფორმის მიცემა, რომ ისინი კიდე უფრო და უფრო მეტად ახალი პროდუქცია და ახალი მიმდინარეობები წარმოადგენონ და მეორე მხრივ ჩვენი ასევე ძალიან ინტერესია და არა მხოლოდ ჩვენი თვითონ თავად მონაწილეების, რომ შეიძლება ფართო საზოგადოება დაესწროს ამ ღონისძიებას. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა ტურისტულ სააგენტოებთან, სხვადასხვა ვთქვათ ექსპერტებთან, ასევე დონორ ორგანიზაციებთან, რომ ჩამოვიყვანოთ ის პროფესიონალები, ბაიერები, ექსპერტები, კონსულტანტები, რომლებიც ჩამოვლენ და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ჭირდება წინდაწინ დრო ამ ყველაფრის დაგეგმას. ამიტომ ეს შეიძლება ითქვას საკმარისიც არ არის ეს დრო იმისათვის, რომ ესეთი დიდი მასშტაბური ღონისძიებისთვის ყველაფერი იყოს გამართული. ქალბატონო მაკა, ამ ღონისძიების მთავარი არსი და მისია რა არის ამჯერადაც? გასაგებია რომ მისი მასშტაბურობა სამიტი უკვე ბევრ რამეს ამბობს, ეს რეგიონში მისი განსაკუთრებულობის ხაზგასმა, მაგრამ მხატვრული რეწვისა და დიზაინის საერთაშორისო სამიტი მთავარი მისია რა არის? ჩვენი ეთნოკულტურის წარმოჩენა და პარალელურ რეჟიმში სხვა ქვეყნების ეთნოკულტურის თავმოყრა ჩვენ სივრცეში, თუ რა არის კონცეფციის არსი?
იცით რა არის კონცეფციის არსი არის ის რომ რა თქმა უნდა წარმოჩენა უნდა მოხდეს ჩვენი თქვა შესაძლებლობების აი ამ სფეროსი ეს არის როგორც მხატვრული რეწვა დიზაინი თანამედროვე მართულებები ტრადიციული ხელოვნება ტრადიციული ხელოვნება მის მიმართულებები მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს გათანამედროვებულ ფორმებში თავი კონცეფცია არის ის რომ მოხდეს ისეთი პროდუქციის წარმოდგენა რომელიც იქნება ერთი მხრივ შეინარჩუნებს ქართულს ქართულ ტრადიციულს ესაც შეეხება საქართველოს და მეორე მხრივ ის უნდა შეესატყვისებოდეს ზოგადად საერთაშორისო სტანდარტებს როგორც თქვა თავისი ხარისხობრივი მაჩვენებლებით თქვა მარკეტინგული მაჩვენებლებით და ასე შემდეგ მთელი ციკლი არის და ამიტომ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ არა მხოლოდ ქართველები იყვნენ წარმოდგენილი არამედ ყოველთვის ღებულობენ მონაწილეობას ოსტატების და არტისტების სამხრეთ კავკასიიდან სომხეთიდან აზერბაიჯანიდან აღმოსავლეთ ევროპიდან ახლა წელს ახალი არის რომ იქნება შუა აზიის წარმომადგენლები და ანუ ეს სფერო ეს რეწვის სფერო და მხატვრული რეწვის გულისხმობ და დიზაინის სფერო იყოს წარმოდგენილი არა მხოლოდ აი როგორც გითხრა და ბაზრის თქვა და გამოფენა ჩვენების თვალსაზრისით არამედ უკვე ექსპოს განვითარების თვალსაზრისით ისეთი პროდუქცია იყოს ისეთი მზადო ყოფნაში უნდა იყოს ის პროდუქცია როგორც შეესატყვისება ნებისმიერ დასავლური ანალოგიური ბაზრების პროდუქციას და რაც მთავარია იმ სერვისებს რაც უნდა მათ წარმოადგენონ გასაგებია ქალბატონო მაკა ამ სამიტის პარლებში ფიგურირებს აქტიურად სიტყვა ტურიზმი თქვენ ახსენეთ კიდევაც ტურისტთან დაკავშირებული ორგანიზაციებისა და ინდივიდების ჩართულობა უცხოელების მოწევა ასევე საორგანიზაციო საკითხებში ჩვენი ადმინისტრაციაც არის რამდენად ვიცი კითხვა მაქვს შემდეგი ტურიზმის კუთხით სამიტის მოცემულობა როგორია ეს განიხილება როგორც ის ერთ-ერთი ერთჯერადი ღონისძიება მასშტაბური ღონისძიება სადაც სხვა ყველაფერთან ერთად ტურიზმის მიმართულების წარმომადგენლებს ექნებათ კომუნიკაციის საშუალება თუ ეს განიხილება ერთ-ერთ ღონისძიებად კონკრეტულ ღონისძიებად რომელზეც შეიძლება სტუმრების და პოტენციური ტუროპერატორების თუ ტურიზმი დაინტერესებული ადამიანების მოწვევა და ამ ღონისძიებით კიდევ ერთხელ თუნდაც სხვა რაკურსით საქართველოს გაცნობა თუ ეს უფრო მასშტაბურად განიხილავს იგივე ტურიზმის ნაწილს სამიტი ეცითა თქვენ ყველაფერი ჩამოცვალეთ რაც ერთიანობაში არის ამ სამიტში გაერთიანებული მე კიდე ერთ პატარა დეტალსაც დავამატები რა თქმა უნდა ტურიზმი ზოგადად როგორც შემოქმედებითი ინდუსტრიის ჩვენ განვიხილავთ ზოგადად ამ სამიტსაც და თქვენ მხატვრულ რეწვასაც როგორც შემოქმედებითი ინდუსტრიის ერთ-ერთ განხრას ასევე ტურიზმიც კიდე ერთი განხრა არის ცალკე შემოქმედებითი ინდუსტრიის ხა მოთხოვნა ტურისტულ პროდუქტ ზე ორი მიმართულებით არის ელემენტარულად სასაჩუქრე პროდუქცია ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი ნებისმიერი ტურისტისთვის რომელიც ჩამოდის თქვა აქედან და რაღაცა მეხსიერების პატარა ნაწილი უნდა წაიღოს თან ანუ ეს უკვე ორ მხრივ ინფორმაციის მატარებელი არის ერთი არის რომ თვითონ ის ოსტატი რომელიც ქმნის ამას ის ამ პროდუქტს ეს არის ის პროდუქტი რომელიც ტურისტისთვის არის გამო სადეგი და მნიშვნელოვანი და მეორე მხრივ რა თქმა უნდა თვითონაც ამ სარგებელს პოულობს ეს არის ერთი მიმართულება მეორე თქვენ აღნიშნეთ სწორედ ის რომ უფრო მასშტაბური მიდგომა ხდება აი როგორც კულტურული როგორც შემოქმედებითი ინდუსტრიის ნაწილი ტურიზმში ჩვენ გვაქვს სწორედ ახალი ესე ვთქვა კომპონენტი წლევანდელ სამიჩი წლევანდელ გამოფენაზე ეთნოფესტზე ეს არის შემოქმედებითი სახელოს ნოების წარმოდგენა. ხა ჩვენი ცენტრი უკვე დიდი ხანია მუშაობს სწორედ ზოგადად მხატვრული რეწვის განვითარებაზე და იმ სახელოსნოებზე, რომლებიც არამხოლოდ ქმნიან პროდუქციას, არამედ ქმნიან იმ შესაძლებლობას, პაკეტებს, რომ ტურისტები ჩამოვიდნენ, თქვა დაესწრონ თვითონ უშუალოდ აი შექმნის პროცესს. შექმნის პროცესს და არამხოლოდ დაესწრონ, არამედ თვითონაც ისწავლონ ეს, ანუ კლასები არის მთელი პაკეტები შემუშავებული არის სწორედ აი ამ მსგავს სახელოსნოებთან სადაც პაკეტები იქნება
იქნება და მათ ისინი წარმოდგენილი იქნებიან, თქმა უნდა, აი ამ ბაზრობაზე უკვე შაშან ქონდა პირველი ევროკავშირის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში და წელს უკვე დამოუკიდებლად ეს სახელოსნოები იქნებიან ასევე წარმოდგენილები. ანუ ეს ერთგვარი კომბინაცია ეთნო მიმართულების ხატული ლეწვის თუ დიზაინის შემოქმედებითი ნაწილის ტურისტულად შეთავაზების კომპონენტი. სწორედ, ანუ არა მარტო პროდუქტი დაიდება, პროდუქცია დაიდება, არამედ ასევე ის პაკეტები, რასაც იგივე სახელოსნოები თავაზობენ უკვე ტურისტებს. და ეს შემოქმედებითობა პრინციპში კიდევ უფრო ცოცხლდება და არა პროდუქცი არის აქცენტი, არამედ პროდუქტის შექმნის პროცესი. შექმნა და აქ უკვე ნახეთ საგანმანათლებლო ელემენტიც ემატება ყველაფერს და ნუ რა თქმა უნდა ეს უფრო ესეთი ახლა ბოლო პერიოდში იგივე ტურიზმშიც ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ცოცხალი შეხება იმ პროდუქციასთან, ჩართულობა, მარტო შეხება კი არა, არამედ ჩართულობა აი ამ და იმ ვთქვათ ინფორმაციის ის მიღება, საკვაი როგორც ამბობენ, რომ ხელით შექმნა თვითონ ტურისტი ისევე არის ჩართული იმის შექმნაში, პროდუქციის შექმნაში. გასაგებია. გალბატონო მაკა, დიდი მადლობა. გალბატონო, არაფერს, მე კიდევ ერთხელ თქვენი ეთერის საშუალებით უბრალოდ მინდა მივმართოთ. გოდიში სანამ მიმართავთ ამ საშუალებას მოგცემთ, უბრალოდ იმასაც გთხოვთ, განუმარტოთ ასევე მოქალაქეებს, ვინც არ არის თქვა საქმეში ჩახეთული, ვინ არიან ისინი, ვისაც შეუძლიათ ამ სამიჩი მონაწილეობა საკუთარი შესაძლებლობებით, ვინ შეიძლება იყოს ეს სეგმენტი. დიახ, ეს ნუ პირველ რიგში როგორც სათაურიდან ჩანს, ეს არის მხატვრული რეწვის და დიზაინის წარმომადგენლები არიან. მხატვრულ რეწვაში ტექნოლოგიურად იგულისხმება დეკორატიულ გამოყენებითი ხელოვნების დარგები, როგორც არის ტექსტილი, კერამიკა, თვითონ ხანდაკებლობა და მთელი, მაგრამ მე უფრო მეტსაც გეტყვით, რომ ეს მთელი ამ ინფორმაციის მიღება თავისუფლად შეიძლება ვებგვერდზე. ეს არის www.tbilisi-ethnofest. ეთბილიჯი, იქ არის სრული ეს ინფორმაცია და ასევე იქვე არის რეგისტრაციის შესაძლებლობა. გარდა ამისა, მე როგორც აღნიშნე, შემოქმედებითი სახელოსნოების მფლობელებს შეუძლიათ რომ მიიღონ მონაწილეობა და კიდე დავამატებდი იმას, რომ ყოველ ორ შაბათს 3-დან 6 საათამდე ჩვენ გვაქვს ღია კონსულტაციების დღე, დრო, უფრო სწორედ, შეუძლიათ დარეკონ ჩვენს ოფისში ან გვეწვი ჩვენთან ოფისში, ეს არის ნიკო ნიკოლაძის ქუჩა ნომერი 7 ან ტელეფონის ნომერი 93 2 93 13 35. და სრულ ყოფილ ინფორმაციას მიიღებენ, თუ თქვა რაიმე და რამე დამატებითი კითხვები ექნება გარდა იმისა, რაც არის აღბეჭდილი თვითონ ვებგვერდზე ინფორმაციის მიღმა. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. სამიტის წარმატებულად ჩატარებას უკვე შემოდგომას. თქვენ გეპატიჟებით ყველას უშუალოდ ამ სამიტის გახსნაზე 11 ოქტომბერს ექსპო ჯორჯიას პავილიონში. მადლობა მოწვევისთვის, ვღებულობთ მოწვევას, წარმატებები. მადლობთ. რადიო მედის პირდაპირ ეთერში ჩვენ გამოვეხმაურეთ ხატრული რეწვისა და დიზაინის იმ უკვე მეხუთე საერთაშორისო სამიტს, რომელიც ეთნოფესტი 2024 სახელით ჩატარდება ოქტომბერს, 11-12 ოქტომბერს, ექსპო ჯორჯიას საგამოფენო ცენტრი იქნება მიღების თავარი წერტილი, უბრალოდ ამ მასშტაბური ღონისძიების გამოცხადება, დაანონსება მოხდა 2-3 დღის წინ და სწორედ ამას გამოვეხმაურეთ ამ აღნიშნული პროექტის დირექტორთან, ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელთან ერთად. ხაზზე იყო ქალბატონი მაკა დვალიშვილი და მან კიდევ ერთხელ განგვიმარტა ეთნოფესტის, წლევანდელი ეთნოფესტის კონცეფცია, კიდევ ერთხელ აღნიშნა 2016 წელს გაიმართა მსგავსი ტიპის ღონისძიება პირველად და კვლავ გრძელდება, მართლაც მოცულობითია და საინტერესო უნდა იყოს. ვისაც დეტალები გაინტერესებთ, გვიან შემოგვიერთით, გეტყვით რომ ჩვენი რესპონდენტთან დიალოგი აიწერება რადიო ემედის Facebook გვერდზე. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე, ზაზა ჩიტანავასთან ერთად.